Tushetis rayonis sopel Bulachaursa da Choporchi qui randomime tselia sasmeli tsqali ara aqt garda amisa soplis mosakhleobas problemebis sarqav arkhebze da gazze sekmneba. Mosakhleobis tkmit sopelshi mitsis gadamsamushoe dasamushoebeli saqiro teknikas ar moipoeba. Sopelshi amboben rom stiki dazarlebultatvis dakhmarebas natsionaluri mozdraobis tsevrebi arigeben da mat mkhardamjereb sasursado pakets ormagi raodenobit azleben. Adglobroebis problemebi dges mosakhleobastan shekhodrisas kartuli otsnebis Tushetis majoritar deputatobis kandidatma Irakli Tripolskim moismina. Ადგილობრივების პრობლემების მოსასმენად დღეს ქართული ოცნების თუშეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ირაკლი ტრიპოლსკი ბულაჩაურსა და ჭოპორჩს ესტუმრა და საკუთარი პროგრამა გააცნო. შეიძლება რომ ბულაჩაურსა და ჭოპორჩი საიდანაც წყალი მოდის თბილისში და მთელი თბილისი ამწყალსობს. წყალი არ იყოს აკა. სარწყავ წყალზე არ არის ლაბარაკი, აქ არის ლაბარაკი სასმელ წყალზე. ძალიან დიდარი კუთხეა რომელიც გამოუყენებელია აბსოლუტურად რა, საკონსერვო მესაქონლეობა. შეთისაგან განსხვავებით დღევანდელმა შეხვედრებმა მშვიდობიანად ჩაიარა, თუმცა ბულაჩაურში მაინც აღმოჩნდა რამდენიმე ადამიანი, ვინც შეხვედრისთვის ხელის შეშლას ცდილობდა. თუნდაც არ იყო ამხელისუფლების პატრიარქი, ოცნებას მაინც არ მიჩვენებდა. არა იმიტომ რომ ვირუსები გაქრება და იმიტომ. ხენ ახალმოძრაობის პარტიის წევრი. ლეიბორისტიც ვიყავი და ნაციონალიც ვარ. დღესვე გაირკვა რომ სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას 2 ტომარა ფქვილი, 3 ლიტრი ზეთი და 10 კილოგრამი შაქარი ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებმა დაურიგეს. მოსახლეობა აღნიშნულს ნაციონალური მოძრაობის მიერ ამომრჩევლის მოსყიდვა დაფასებს. საწყობში რომ მივედით ამათ ასახებად, ისხდნენ ნაციონალების კოორდინატორები. თუ შეიძლება ეს, რომ ნაციონალების კოორდინატორებმა დაარიგონ, მე მგონი არ შეიძლება. ჩემი დახმარება სად გაქრა, არ ვიცი, სამი ტყუპის დედა, მეორე ჯგუფის ინვალიდი, დედა მყავს სალითვალით ბრმა. ირაკლი ტრიპოლსკის განცხადებით არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში ცვლილებები კანონმდებლობაში ჩება და ხალხს საშუალება ექნება, თუ რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი თუ კმაყოფილოა, ის უკან გაიწვიოს.